ეს საოკუპაციო ხასთან მდებარე სოფელი კოტის წყაროა, სასმელი წყალი, მოშლილი საგზაო ინფრასტრუქტურა, ტრანსპორტი, ეს იმ პრობლემების მცირე ჩამონათვალია, რაზეც მოსახლეობა საუბრობს. როგორც ადგილობრივები გვიყვებიან, წლებია სასმელ წყალს მეზობელი სოფლიდან ეზიდებიან. სოფელში არ დადის ავტობუსი და ადგილობრივებს ქალაქში წასასვლელად ისევ მეზობელ სოფელში უწევთ გადასვლა. კოტის წყაროში იმასაც ამბობენ, რომ ცენტრალურ მაგისტრალთან დამაკავშირებელი გზის ჩაკეტვის გამო სოფელში გამოძახებული სასწრაფო დახმარებისა და სახანძრო ბრიგადები ადგილამდე დროულად ვერ მიდიან, რაც არაერთხელ გამხდარა საბალალო შედეგის მიზეზი. ქალაქში რო ვინაცას თავნე წავიდეთ ფეხით, თუ ჩვენი საკუთარი მანქანები ხო თვისაც არ აქვს ფეხით, უნდა წავიდეთ. აი სამხელაგზა 2 კილომეტრი ნახევარია, მე ის გადასასვლელებიც დავიკეტეს და არ ვიცი დიდ ქაოსში ვართ. ბრებაში არ ვიცი, იმიტომ ვარ დაავადმყოფებულები, აი წყაროსაც დაბინძურებულია, ესეც უკვე და არა, აი შარშან მაგალითად ეხლა გაღმასოფლებს გაუკეთეს წყლები და სულ აქ მოდიოდნენ ხოლმე და სულ იყო რიკი, სულ იყო თან, არაფერი აღარ აქვს ამიტომ. ეს გადმოსახვევიც გადმოგვიკეტეს, აი მეზობელი სოფელია ნიგოზა, ჩამოსახვევი შეიძლება იცით, ისე უნდა ჩავიდეთ ფეხითაც, ტრანსპორტითაც. რაიონში ჩავედით, მაგრამ რა ვიცი, არაფერი პასუხი არ აჩარჩება. დასავლელ წყალსა 5 წლის შვილიშვილებმა პასდა 6 წელს, იმათ ვაზიდინენ ბავშვებს. რა ვიცი, თუ საზღურის პირას სოფელი ვართ, ხო უნდა მოგვაქცი უყურადღება. რა ხდება და არის კონფლიქტის ზონა. კასპის რაიონის სოფელი კოდესხარო. ერთადერთი ჩამოსასვლელი ქონდა დაგვიკეტეს. გავხსენით, მივედით, ვიკითხეთ რა მე ყველაფერი, არანაირი საშუალება არ აქვს. საიდან წავიდეთ? ღმერთმა დაგვიფარო, სახაზრო რო შემოვიდეს, სახლი დაიწება. ამოტყופי ვერ წაგვიყვანია, გვირები არ გაგვიკეთეს. ვიწროა. ფეხით მოსელოს ვერ გადის უჭის ისეთი სიტუაცია ჩვენ მდგომარეობაში. აი, რაღაც სასწაული მდგომარეობა გვაქვს და როგორ გავაკეთოთ? არც სასწრაფო ყვავ, არც სახანძრო ვერ შემოდის, ვერაფერს ვერ ვაკეთებთ. და ძალიან მაგრა გვიჭის. აი ახლა რა არის? აი ეხედან 2 კილომეტრია გზამდე. 2 კილომეტრი სუმკა აიღე შენა. გადი ფეხითა. მე 1 კილომეტრი კიდე გადადინი გოზაში. მოუვარე გვირაბი და დაკწადი თბილისში, ან გორში. აბა რა ადამიანობაა? აგერ სოფლებია, საერთოდ არც გადასახვევია, არაფერი, არც ხალხი ცხოვრობს და იმხელა გვირაბია კომბაინი ეტევა. ჩვენ დაკი თავის სორო გააკეთეს და კოდის წყაროელების პრობლემებს პასუხობენ ადგილობრივ ხელისუფლებაში. მერიის წარმომადგენელი განმარტავს, რომ ავტობანის ჩაკეტვა საგზაო კომპანია მერიასთან შეუთანხმებლად გვიან ღამით მოახდინა. მას შემდეგ კი, რაც აღნიშნული შესახებ შეიტყვეს, მერიის სახელით გზის გახსნის მოთხოვნით კომპანიას წერილი გაეგზავნა და პასუხს ამდრომდე ელოდებიან. ვარაუდობენ, რომ პასუხი დადებითი იქნება და მაგისტრალზე გზა ისევ გაიხსნება. რაც შეეხება წყალთან დაკავშირებულ პრობლემებს, ამასთან დაკავშირებით მუშაობა უკვე დაწყებულა და 2019 წლის ბოლომდე კოდის წყაროელებს სასმელი წყლის პრობლემას საბოლოოდ მოუგვარდებათ. Ну, საავტომობილო გზის პრობლემასთან დაკავშირებით ერთი რამის თქმა შეგვიძლია, რომ დეპარტამენტი შესაბამისი უწყებები არ შეთანხმებულა ადგილობრივ ხელისუფლების წარმომადგენლებთან. მოხდა გზის ჩაკეტვა, ავტობანიდან გადასასვლელი კერძოდ სოფელ კოდის წყაროში ჩაიკეტა ლითონის კონსტრუქციებით, რაზედაც მოსახლეობა გამოთქვა უკმაყოფილება. ყველაფერი ამის შესახებ მერია ჩავაყენეთ საქმის კურსში, მერიამ გვიშვა მდგომლა ეხლა საგზაო დეპარტამენტთან მომზადდა წერილი, გაგზავნილია დეპარტამენტში და ველოდებით პასუხს. პასუხი დიდი ალბათობით დადებითი იქნება. გასულ წელს 2018-ში დაიწყო სასმელი წყლის რეაბილიტაციის სამუშაოები, მუნიციპალური განვითარების ფონდი აკეთებს ყველაფერს ამას. დაიბურღა ნიადაგი 200 მეტრის სიღრმეზე, დებეტი არის ძალიან დამაკმაყოფილებელი. ჩაიდო არსებული ცენტრალური მილი, რომელიც სოფელ კოდის წყაროს თავზე რეზერვუარებამდე ავა, საიდანაც მოხდება მერე სოფლებში განაწილება. ამჟამად მიმდინარეობს სასმელი წყლის რეაბილიტაციო სამუშაოები. კოდის წყაროელებს იმედი აქვთ, რომ გზის მშენებელ კომპანიასა და კასპის მუნიციპალიტეტის მერიას შორის მოლაპარაკება შედგება. პრობლემა დროულად მოგვარდება და შემოვლითი გზით სარგებლობა აღარ მოუწევთ.